ამაყი სიყვარული. მიყვარდი? ძალიან კი და ცოტა არა. დაგიბრუნებდი? ყველაფერს ვიტყვი, კითხვები კმარა. შევწდი იმ ღამეს, ყველასთვის უნდა მესროლა. განა რას ვწვლიდი, მაგრამ რაღაცა უნდა მეღონა. მე თამაშგარე ისე დავრჩი, რომ ვერც კი მივხვდი, რა დავაშავე, რა გავაკეთე. თუმცა ჩემს თავთან ბოდის კვლავ ვიხდი. შენზე ორს ვიტყვი, თავსადიდებლად აღარ გავიხდი. Რამდენჯერ მემთხრავს, ჩვენს ადგილზე გამღვიძებია, რამდენჯერ კოცნის ჩვენი პირველის მოგონებებით ჩამძინებია, რამდენჯერ უცბად მომნატრები ხარ, ქალის მკლავიდან მე ჩვენს ადგილზე წამს გავქცეულ ვარ, რამდენჯერ დავმთვრალ ვარ და წავქცეულ ვარ, შენ მე რამდენჯერ გამხსენები ხარ, მითქვამს ის დროა ისევ ჩემი ხარ, რამდენი ქალი მე მიმიგდია, შენი ადგილი კი არავისთვის არ დამი თმია და ბოლოს რავქენი რატომ გაგიშვი არა არნანო ბუკრავს კლავიში შენ უკვე ორი შვილის ხარ დედა მე კი მაქვს კიბო ცეროზი ბნედა შენ გარდაიცვალე ჩემთან არ მოხვალ რომც მოსულიყავ არ მიგიღებდი იმ წლებისთვის კი რას არ მივცემდი რას არ გავიღებდი სხვისნაფერებებს არ გიკადრებდი ჩემი გესმოდეს და გამიგებდი ვისაც გავუშვებ უკან ვერავინ ვერ დაბრუნდება როგორც ფანტელი მიწაზე ყრილიცაში ფიფქებად ვერ აბრუნდება მალე შეგხვდები ჯოჯოხეთიდან წყალს მოგთხოვ კოკით ჩუმად შეგხედავ თვალს დავასველებ რადგან ვერასდროს ვერ ვიული ჩოქვით